უფლებადამ ცოლთა გაერთიანების განცხადებით მათ ხელთ აქვთ მტკიცებულებები, რომლებიც ზურაბ ადაიშვილის მიერ თანხების გამოძალვას ადასტურებს. გაერთიანების თავმჯდომარის ნიკოლოზ ბჟავანაძის თქმით, საპროცესო შეთანხმებები ბიუჯეტის ზრდის წყაროს წარმოადგენდა და მილიონობით ლარი, როგორც ბიუჯეტში, ასევე სამართალდამცველი ორგანოების განვითარების ფონდს და პირად ანგარიშებზე ირიცხებოდა. ჟავანაძემ აღნიშნულის დამადასტურებელი ქვითრებით წარმოადგინა უფლებადამცველთა გაერთიანება, მტკიცებულებებს პროკურატურას წარუდგენს. ორგანიზაცია ადეიშვილის პასუხისმგებლობის საკითხის დასმას მოითხოვს და აცხადებს, რომ მილიონობით თანხების სახელმწიფო ბიუჯეტს არ უნდა დაეკისროს. უფლებადამცველები დაზარალებულთა რეგისტრაციას იწყებენ. ბრალდებულებს და ხშირ შემთხვევაში კი პირებს, რომლებს მიმართაც არ იწყებოდა გამოძიება, აღთევინებდნენ თანხებს სამართალდამცავი ორგანოების განვითარების ფონდში, აგრეთვე პირად ანგარიშებზე იხსნებოდა ანგარიშები, ეუბნებოდნენ, რომ გადაიხადეთ კონკრეტულ ამ ანგარიშზე თანხები და შემდგომში ეს თანხები სადვილიო და კაცმა არ იცის. ეს თანხები ზუსტად ზურაბ ადეიშვილმა და მისმა გუნდმა უნდა დაუბრუნოს ხალხს, ვინაიდან ეს ამ თანხების გადახდა არ უნდა დაედოს კისრად რეალურად სახელმწიფო ბიუჯეტს. მიკავშირდებიან დაზარალებული მოქალაქეები და ვიწყებთ მათ რეგისტრაციას და მათი საქმეების გადახედვის შემდეგ გადავცემთ პროკურატურას და შემდგომ მოხდება შესაბამისი გამოძიება და ადგენს თუ რა დანაშაულებებს აქვს ადგილი